განვაგრძობთ მეშვიდე ლექციას, რომლის თემაც გახლავთ მეცა, როგორც საწღისი. მ ანსანკიფერი მისას მიმართავს არა მასში ანაბეჭდის გასაკეთებლად, არამედ шенახვისა და tdevადობისთვისების გამო. 80-იანი წლების დასაწყისიდან ის მუშაობს ხсовნის შექმნაზე ბუნებრივი მასალის გამოყენებით. სურათების ამოცანას წარმოადგენს მასალისთვის კონტექსტის შექმნა. ანუ კიფერისთვის მნიშვნელოვანია араსაზრების წაშლა, high and lows შორის და ამEntityType-ებისადა ოფის ცენტრალურ ფორმატ გადაგცევა. გამომსახველობი პროცესი, რომელიც რომელიც კიფერი მის სპეციფიური მნიშვნელობით მოითხავს, ჩანს მის მიერ შექმნილ სურათთა ჯგუფში Waterloo აა, ესი ვატერლო უწოდა. ვატერლოს ვარიაციებში კიფერმა გამომწვარი თიხამიცის თქვენიცით რომ საწნობილია ვატერლო როგორც ყველაზე სისხლიანი ომი. ვატერლოს ვარიაციებში კიფერმა გამომწვარი თიხამიცის წხელი ფილების უწესრიგო ნატეხები ტილოზე მიაკრა. გამომშრალი მისის ნათეხებში გამომშრალ მისის ნათეხებში შეიმჩნევა პატარა ყვებისა და ტვიის ჩანართებიც იქნება უსასრულოდ გაშლილი, გახრიოკებული ლანდშაფტი, რომელსაც კიფერი ფუნჯის უხაში კვალი კიდევ უფრო აძლიერებს. ეს სურათი არის ერთ-ერთი ფრაგმენტი, ერთ-ერთი კუთხე ამ დიდი სურათისა. ხოიში პერცერა და ბუნებრივი მასალა გამნიან ამ სურათში არასპეციფიურ სურათს რომელიც არც ერთ ელემენტს ასახავს რომელსაც სურათის ტრადიციების მიხედვით გამოსახვის ღირებულება შეიძლება ქონოდა ანუ კიფერი უარყოფს ყველა იკონურ ნიშანს არავის ქვეყნიდან განსაზრული ადგილის შესაქმნელად ანუ ეს ადგილი არის არავისი ქვეყანა ასე ხდება გამოსახული მიწა სურათი ზედა ნაწილში განთავსებული წარწერის საშუალებით AXE მოтке ნახავთ თქვენ წარწერას. Waterloo, Waterloo, elle attire trombe encore. ანუ топоგრაფულად განსაზღვრული არის ეს ადგილი. კიფერი თავის Waterloo-ში სახელმწიფოების აურიტ პირველ რიგში მიუჩიტებს ადგილის ისტორიულ ნიშნულობაზე. ინგებურ ბახმან ინგებორგ ბახმან ა გამოიგვლია სახელმწიფოს აურის ნიშნულობა. იგი წერს, რომ არ არსებობს არაფერი იმაზე მისტერიოზული ვიდრე სახელი. სახელი, რომელიც ერთხელ შევა ისტორიაში, აღარ იშლება. სახლთან დამოკიდებულება არაცნობიერია, ყველაფერი ციტირებულია და ვაგძელებ ახლა კიფერის კიფერს კიფერის ტირებას ადგილის სახელწოდებებს სიტყვებს საერთოდ მ განშემო არtყავთ ეზოები არსებობს ისეთი კავშირები ახლსა და მას შორის რასაც ახალი ახასიათებს რომელთა მატერიალში დაფიქსირება შეუძლებელია მაგალითად დღესაც კი როდესაც ქუჩას ქვია ვატელო მას ყოველთვის აქვს საშინელებისა და ომის აура მიუხედავად ამისა, რომ კიფერი ამ სურათში არ მიმართავს აბზოლოცენას ან სხვა რაიმე ბზოლაზე მეტყოს სიუჟეტს, სურათი სახელწოდებიდან გამომდინარე ატარებს მემორიალურ ხასიათს და ხდება ისტორიული კონტექსტიდან ამოსაკითხი. თუ კიფერთან ადგილის მნიშვნელობა სასურათო სიუჟეტისგან სრულიად განთავისუფლებულია და მაში მხოლოდ შრიფტის ხდება გამოყენილი, მისცინამორბეთთან Uh, William Turner Tank იქნება უსიცოცხლო პეიზაჟი, რომელშიც 엘ვა იქით მიდის, სადაც ნაპოლეონის ჯარებმა დამარცხება იგემეს. ანუ უوامინდობა მიდის დამარცხებულის მხარეს, ანუ ეს სურათი მოიყვანენ მაგალითად რამდენადაც ესეც ბატერლოოს გზოლას ეხება. 엘ვასა და омშორის არის მრავალფერავი კავშირი. პირველი რიგი 엘ვა არის სიმბოლო ღმერთის არაგისა, როგორც დამშვიდელი პასუხი. გადაამისად ის როგორც გუნებრივი ფენომენი იძენს იძენს გამოსახეს მისიდულობას. საფრანგეთში ელვისსა და ჭეკაქუხლის მეტაფორას მიმართავდნენ ნაპოლეონის დროინდელ ლირიკაში. ამ მეტაფორას დროინდელი თავის صورتში უკავშირებს ნაპოლეონის დამარცხებას და მის წყვევლას ელვისებური მოძრაობით. ის რაც კიფერს მის ძინამორბედი პეიზაჟის مخاطრებისგან განასხვავებს არის მეცა элვის ზიგzagისებური მოצრაობა მის ვატელოს სერიებში აი ეს ზიგzagისებური მოצრაობა გხედავთ თქვენ კაცრავად ანუ ეს ზიგზაგის ისებური მოძრაობა მის ვატელო სერიებში ისიფერება, როგორც განადგურება. მან თვითონ გახეთქა მისი ზედაპირი და ნაწილები ერთმანეთს დააშორა. კიფერმა გამოიყენა მისისა და элვის შეხ webdriver-ის მეტაფორიკა და ამით элვისებურ ომზე წარმოძენა ა გამო აგუცა ის გამანადგურებელი ძალადობის ტრადიციულ ეკონოგრაფიულ ნიშანს უკეთებს თავისებურ გადაწყვეტას მიწის ფიზიკულ მასალასთან კავშირში. ა კიფერის ვატერლო არის ციტატა ვიქტორ ჰიუგოს ლექსისა ელა ტერ ტრემლ ანკორ დავუა ვულაფი დე გონს. სადაც მიწის ძრ ახეთქილი ტიხამიცის ფილებით არის გამოხატული. ასე გა tartarებული ძალადობის აზრი მიცას ერთდროულად ხორპლად და მოწმეთ ხდის. ერთი მხრივ მიცა ინარჩუნებს ყველა ყალს, მეორე მხრივ ის არის ტრანსფორმატორი, რომელიც ყველა მასალას ერთ მასად აერთიანებს, ანუ უკეთებს ჰომოგენიზირებას. თუ შირაგას მიცასთან ბრძოლისა და რაუშენბერგის დორტფეითინგის შექმნის დროს ნაკვალევი ტიხამიცაზე რჩება, კიფერმა მიცა ისე გამოხატა თიქოსის ნაწარმოების წარმოქმნამდე შეიქმნა. რაც შირაგასთან კვალი იქნება, არის შემოქმედებითი აქცია, კიფერიკი იყენებს მიცის მასალას ისტორიული მოვლენის დასასაბუთებლად. იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ კიფერის მიწა ბრძოლისველია, ის თამაშობს დაცემულთა მემორიალური კულტის rolls, ანუ მის ძათამაშობს, ძაცმულთა მემორიალურ კულტის rolls. მიცა ამ შემთხვევაში ხდება მატერიალულ ტრანსფორმატორად დაყვანის ძემული, ასე ვთქვათ. პლინიუსი მისს ახასიათებს ფენიქსად. ფენიქსი იცით ხო, რაც არის? მოვითხოვ ამ ლექციის დროს ფენიქსის განმარტებას თქვენგან. ანუ პლენიუსი მიცას ახასიათებს ფენიქსად, მასში ჩადებული წარმოძგენა, რომ მიცა ვდრევს შეისისlfloorცებს, რაც ახალი სიცოცხლე წარმოშواس, ხშირად ხდებოდა დასੁਰათებ დასੁਰადებული. ამ ფუნქციით მიცა წარმოგენილი იყო მდედრობითი მასალად, როგორც დედა მიცა, რომელიც თავის დაცემულ შვილებს იღებს. ნაციონალურ კონტექსტში კი დაცემული მკვდარი შვილები მიებარება მშობლიურ მეძას ნაპოლეონისეულ ომებთან დაკავშირებით ფილიპ ოტო რუნჟე 1809 წელს შეასრულა ნახატი, რომელსაც შემოхва მამას სამშობლო ეწოდა, მეძის ქუდარიგ მიერებისა და კალორიობის სიმბოლო და უკავშირა მან ამ სურათში, აქ მიცა იიღებს მკუდარ ჯარისკაცის მეტიური დედის სახეს. აი აქ თქვენ ხედავთ, ეს როგორ არის მკუდარი ჯარისკაცი, რომელსაც მიცა საფარებს ანგელოზი და უკან მიხובה ხალი, პატარა მკით როგორც ახვაც დაბადებული სიცოცხლის სიმბოლო. ანუ ამ მარციალურ სურათში მიცვალებული შეეული დაფнули ხდება ახალის გენერირებისთვის. რისიდიასაც ატარებს ქალის ფიгура ყრმით. ვატერლოოს ბრძოლიდან წირე დროის შემდეგ Lord Byron-მა თავის ეპოსში Child Harold's <laughs> Pilgrimage ტრავმატული ბრძოლის შესახებ, სადაც ის ორ ორი ტიპის მიწას ასახელებს clay and earth. Clay in ინგლისურად ნიშნავს stones, რომლისგანაც ქოთნები მზადდება. ბიბლიური მასალა, რომლითაც ადამიანის შექმნა არის ტონი, ეს თემა მიცა მკვდარი შეულების ფორმით William Turner-მა. ერთმანეთზე უსულოდ დაღრილი ადამიანის შეულებითა და ცხენების წარმოდგინა. სურათი რომელიც ნახეთ უკვე კიფერი კი არ გამოხატავს ადამიანის ხეულს, მაგრამ ის მუშაობს მიწის ორშრეში, რომლებშიც მკვდები უკვე ტრანსფორმირებულნი არიან. თونزკიფერთან სიტყვა მიწის ნიშნულობის სხვადასხვაობა შენარჩუნებული ხდება. მარადიულ ბუნებრივ მასალასთან მიმართებაში თავის ქვიშის სურათებში კი ფერი ისევე მოქმედებდა როგორც ნიცასთან თუმცა ქვიშა ფლობს სხვადასხვაგვარი ასოციაციის პოტენციალს ქვიშას გააჩნია სხვა ფიზიკური თვისებები ვიდრე თიხასა და ტონს მისთვის ფორმის მიცემა არის ძნელი ქვნის არასტაბილური მასას რადგან მისი მარცვლები ერთმანეთს არ უერტდება ამიტომ ქუშის კულტურული კონოტაცია არის სხვა სხვა სხვაგვარი ვიდრე მიწისა ქუშის ნაწარმოებთა ჯგუფში სასაზღვრო ქფიშა კიფერიქმნის არა ისტორიულ სურათებს არ ამერც წარმოსახვით ქუქას სადაც ადგილის სახელწოდებებია ჩარჯობილი. უხაშაღა ბავში შერეულია ქვიშა, ისე რომ იქნებოდა ესეთი შტაბი შტაბეჭლიება, თვითონ ადგილის სახელწოდებები ქვიშაში იძირებიან და მისგან მალე წაილეკებიან. ეს არის ქვიშის გამანადგურებელი თვისების გამოხატვა, რომელსაც შეუძლია ჩაძირვა. მაგდლენა იეთელოვა კი, მიმართავს თავის დამუშევრებში ქვიშას, რომელიც კულტურას წალეკვით ემოქრება. მისი ქვიშის გробები უკავშირდებიან არასურაც, არამეის რეალური ნაგებობის სამგავსომილებიან სივრცეს. 1992 წელს იეტელოვამ Austrias გამოყენებით მუზეუმში განახორციელა ერთერთი დამუშევარი - 피라미დის დომესტიცირება. ასე ქვია ამ ნაწარმოებს, რომელშიც მან ქვიშა ისე დაყარა, რომ ნახევარი მუზეუმი ჩაფლულიყო. მან მუზეუმისში და ეზოს კურხის არკადებს შორის დაყარა პ пирамиდის ფორმის ქვიშა, რომ მომაც არკადები და დეკორატიული ფერწერული სურათები სანახევრო დაფლა. ქვიშა დაყრილი იყო ზედა არკადამდე და ეატახს დიაგონალურად კვეჭდა. ისე რომ იქნებოდა უზარმაზარი ირიბი სიფტყე ピラミディის გვერდითი სიფწაების მსგავსად ასეთი სახით შექმნა გიგანტური და ფრის შტაბეჭილება. ქუშის ზალა აქ წარმოქმნილია მილიონობით პატარა მარცვლის საშვალებით, ანუ ეს არის ამითი მიტიტებული უზომობა ბუნებრივი კატასტროფის მსგავსად. იეტელობას მთელი სიფწის momchil titeliferis lavakhuishis grovobshi adgili aqs im utquari masalis insenirebas a prostolet adgili aqs utquari masalis insenirebas magram ise rom utquaroba kholod masalas argumentirebs anu kholod instalatsiis zedapirit shemoipaliaba